როგორ გამოვსახოთ ქიმიური რეაქცია? სურათზე ნაჩვენებია ქიმიური რეაქცია, ანუ ქიმიური გარდაქმნა, ნახშირის ურთიერთქმედება ჟანგბადთან. ქიმიური რეაქციის გამოსახვისათვის საჭიროა შევადგინოთ ქიმიური ტოლობა. ქიმიური ტოლობის შედგენისას თავდაპირველად წერთ მორიაგირე ნივთიერებების ქიმიურ ფორმულებს, მათ შორის წერთ პლუს ნიშანს. შემდეგ წერთ ისარს, რომელიც რეაქციის მსვლელობას აღნიშნავს. ისრის მარჯვენა მხარეს კი წერთ რეაქციის პროდუქტების ფორმულებს, რომელთა შორისაც ასევე წერთ პლუს ნიშანს. განვიხილოთ ნახშირის ურთიერთქმედების რეაქცია ჟანგბადთან. ადამიანმა სწორედ წვის რეაქცია განახორციელა პირველად და ქიმიკოსებმა სწორედ ამ რეაქციით დაიწყეს ქიმიური რეაქციების შესწავლა. ნახშირბადის ატომებისგან შედგება. წვის პროცესში ის უერთდება ჟანგბადის ატომებს და წარმოქმნის ნახშირორჟანგს. ქვემოთ მოცემულია ქიმიური რეაქციის მოდელი, სადაც ნაცრისფერი ბურთულა აღნიშნავს ნახშირბადის ატომებს, ხოლო ცისფერი ბურთულები ჟანგბადის მოლეკულას. ის რის შემდეგ მოცემულია ნახშირორჟანგის მოლეკულის მოდელი. გამოსახოთ თითოეული ნივთიერება ქიმიური ფორმულით და მივიღებთ ნახშირბადის ჟანგბადთან ურთიერთქმედების რეაქციის ტოლობას. ქიმიური რეაქციის პირობით ჩანაწერს ქიმიური ფორმულების, მათემატიკური ნიშნების და კოეფიციენტების საშუალებით ქიმიური ტოლობა ეწოდება. მიხილოთ კიდევ ერთი მაგალითი. ჟანგბადში წყალბადის წვისას ჟანგბადთან ურთიერთქმედებისას წარმოიქმნება წყალი. დავაკვირდეთ ქიმიური რეაქციის მოდელს. იმისათვის, რომ მივიღოთ წყლის მოლეკულა, საჭიროა ორი ატომი წყალბადი და ერთი ატომი ჟანგბადი. მარტივი ნივთიერება ჟანგბადი შეიცავს ჟანგბადის ორ ატომს. თუ ჟანგბადის ერთ ატომს წყლის მოლეკულის წარმოსახვევად ესაჭიროება ორი წყალბადის ატომი, ორი ჟანგბადის ატომს დასჭირდება ოთხი წყალბადის ატომი. მასის მუდმივობის კანონის მიხედვით თითოეული ელემენტის ატომთა რაოდენობა ქიმიური ტოლობის მარცხენა და მარჯვენა მხარეს უნდა იყოს ტოლი. ამიტომ სარგებლობთ კოეფიციენტებით. დააკვირდით რეაქციის ტოლობას. 2H2 პლუს 2 მიიღება 2H2O, რადგან განტოლების მარცხენა და მარჯვენა მხარეს უნდა იყოს ატომთა ტოლი რაოდენობა. იგად, ქიმიური რეაქციის ტოლობა ასახავს რა ნივთიერებები და რა რაოდენობით შევიდა ქიმიურ რეაქციაში და რა ნივთიერებები წარმოიქმნა და რა რაოდენობით. გამოსახოთ მოდელით მოცემული ქიმიური რეაქციის ქიმიური ტოლობით. H2 პლუს ქლორ 2 მიიღება 2H ქლორი. ისა საჭიროა დავიცვათ მოქმედებათა შემდეგი თანმიმდევრობა. პირველი, მარცხენა მხარეს წერთ მორიაგირე ნივთიერებათა ფორმულებს და მათ ვაერთებ პლუს ნიშნით. მარჯვენაში კი ისრის შემდეგ წერთ რეაქციის პროდუქტების ფორმულებს და თუ რამდენიმეა მათაც ვაერთებ პლუს ნიშნით. მაგალითად, H2 პლუს 2 მიიღება H2O, S პლუს 2 მიიღება P2O. მეორე, ვარჩევთ კოეფიციენტებს ისე, რომ თითოეული ელემენტის ატომთა რიცხვი ტოლობის მარჯვენა და მარცხენა ნაწილებში იყოს ტოლი. მაგალითად, კოეფიციენტის გარეშე განტოლების მარცხენა მხარეში გვაქვს ჟანგბადის 2 ატომი, მარცხენა მხარეში წყალში ჟანგბადის 1 ატომი. ამიტომ წყალს წინ ვუწევთ კოეფიციენტ 2-ს. ამის შემდეგ უკვე წყალბადის ატომები 4 გახდა განტოლების მარჯვენა მხარეს. ესე იგი, მარცხენა მხარესაც 4 უნდა იყოს. ამიტომ ნივთიერებას H2, ანუ წყალბადს ვუწევთ წინ ასევე 2-ს კოეფიციენტს. ახლა დავთვალოთ. 4 წყალბადის ატომი გვაქვს მარცხენა მხარეს ტოლობის მარჯვენა მხარესაც 4 წყალბადის ატომი გვაქვს. ჟანგბადის ატომიც ასევე 2 გვაქვს უკვე განტოლების 2-ვე მხარეს. მეორე ტოლობაში, ანუ ფოსფორის წვის განტოლებაში, ჟანგბადი გვაქვს
ორი განტოლების მარცხენა მხარეს და ხუთი განტოლების მარჯვენა მხარეს. ორი და ხუთი რომ გავატოლოთ, P2O5-ს წინ უნდა დაუწეროთ 2, ხოლო ჟანგბადს წინ 5 და განტოლების ორივე მხარეს, ანუ მარცხენა და მარჯვენა მხარეს იქნება 10-10 ჟანგბადის ატომი. ანუ ჟანგბადის ატომები გატოლდება. Tu peori o hut, cin dauzet ors da ors cin dauzet hut. Aset galavetot. Ahlauke fosforis atomi mi vihet otri, amito fosfors cin gandolebis marcena mkhares uzet otrs. Suradze mocemulia magniumis urtietkmedeba ჟანგბადთან. Shevadginot mocemuli reakciis tsoloba. Mititebuli tanmimdevrobit. Ჯერ ჩავწეროთ მაგნიუმს პლუს 2 მიიღება მაგნიუმო. ჩავწერეთ მორეაგირე ნივთიერებები. დავაკავშირეთ პლუს ნიშნით. ის რის შემდეგ ჩავწერეთ რეაქციის პროდუქტი. ახლა დავაკვირდეთ ტოლია თუ არა ტოლობის მარცხენა და მარჯვენა ნაწილში თითოეული ელემენტის ატომები სიცოცხლე. განტოლების მარცხენა მხარეში გვაქვს ჟანგბადის 2 ატომი, მარჯვენაში კი 1. მასის მონელების კანონის თანახმად განტოლების ორივე ნაწილში რეაქციის აში მონაწილე თითოეული ელემენტის ატომები უნდა იყოს ტოლი რაოდენობით. ამიტომ ასეთი რეაქცია უნდა გავატოლოთ კოეფიციენტების საშუალებით. დავაკვირდეთ რეაქციის ტოლობას და დავითვალოთ რეაქციაში მონაწილე ატომების რიცხვი ქიმიური ტოლობის ორივე მხარეს. მაგნიუმის 2 და ჟანგბადის 2.